ქართულ ოცნებაში კონსულტაციები არჩევნების მეორე ტურისთვის ინტენსიურად გრძელდება. დღევანდელ შეხვედრას ბიძინა ივანიშვილიც ესწრება. პარტიის ცენტრალურ ოფისში იმყოფებიან პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, თბილისის მერი კახა კალაძე და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. ცენტრალურ ოფისში საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც არიან შეკრებილები. Კიდასტურებთ იმას, რომ პარტიის თავმჯდომარე, პარტიის გენერალური და აღმასრულებელი მდივანი ესწრებიან შეხვედრებს, ისინი ხელმძღვანელობენ ამ შეხვედრებს და ჩვენ ინტენსიურად განვიხილავთ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც უკავშირდება, რა თქმა უნდა, მეორე ტურს, იმისთვის, რომ ჩვენს მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა, ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა, ღირსეული გამარჯვება მოიპოვოს ჩვენ საზოგადოებასთან ერთად და ყველა ის საკითხი, რომელიც ჩვენ მივიჩნიეთ, რომ იყო გამოწვევა, იყო ხარვეზი, დაშვებული პირველ ტურში გამოვასწოროთ და ჩვენ საზოგადოებასთან გქონდეს მაქსიმალურად ახლო კომუნიკაცია. მუშაობს შესაბამის სამსახურები, ჩართული არიან წინასაარჩევნო კამპანიის მეორე ტურისათვის. შესაბამისად გვაქვს რამოდენიმე კარგი ღონისძიება ჩაფიქრებული, რაც კვეთრად გაზრდის ამორჩეულთა აქტივობას და ადვილად პროგნოზირებას გახდის საარჩევნო შედეგებს.